გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდა გაჩვენოთ კიდევ ერთი ძალიან მაგარი პროგრამა, რომელიც გაძლევთ ფულს უფასოდ. მოდი შევეხოთ, ნახოთ. ესე იგი, ამ პროგრამაზე ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ მუსიკებს და ამით ავიღოთ პოინტები, რომელთა შემდეგ შეგვიძლია სხვადასხვა რაღაცების ყიდვა და ამას გაჩვენებთ. ხო, დღეს არც მომისმენია, ნუ მუსიკისთვის რამდენიმე წუთი ჩავრთე და დაბალხმა ძალიან და მე და რაღაც უყურებდი, ვაფშე არ ვაქცევ ყურადღებას. Da, mumsa e 4 greșeve de 7 da, am spus ragaț pointe, sunt pointe, mumsa. Ho, nu, e saris api musicis musa smea, zi, da, nu, radio e bivitare, sunt station e bivitare, sunt ceile ce hoi, da, urod, mă usminot, se random musica asta se șende. Ai să ai super boosti, am uitat ce ghilie tro, muzica bis mosmeni, timaz media i rot vidre, bro da i rebit, i de umam ravi xaxro, nu sunt trapuie, pointe bi au grot, magaz ai charge screen, ai gacem tehla, la zicineva, cam o arte, da și o arte tauiden, da te sună muz, ai get paid to charge, anu sras nici nu. Ai Open Credit Claim Your Points. Ano, ცოტა ხანი დავაცხადე, თამა ცოტა ხანი რა კაი ხანი უნდა დავაცხადო და 7 პოინტამდე ავად, მე შეგიძლია რომ რიდიმი გააკეთო. Ანუ აიღო ეს ქულები და მიემატოს სულ ჯამში რამდენი ცე აქვს. Ну, კიდე რა შეიძლება. Კიდე შეიძლება მე ეს რაღაცებს ვიყენებ ხოლმე, ანუ კიდე შეიძლება რომ ის გააკეთო, რა ქვია. Უფრო მიცე რომ location-ი იპოვოს შენ, მაგრამ მე არ მინდა, იმიტომ რომ ტელეფონს აცხელებს, რატომ მე რეკომენდებას მაგას არ გაუწევდი. Და გეტყვით ხა სამ ასე კარგ საშუალებას, როგორ უნდა გავაგროთ პოინტები. აი ეს არის ვიდეოების ყურება, ხო, და ნაყურები მაქვს დღეისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ხამის 2 საათია, წელან ჩავჯექი და უბრალოდ ვაჭერდი და რაღაც სხვა სხვა გაკეთებით საერთოდ და ნუ ამითი ავიღე პოინტები დღეს, რაღაც 200 რაღაცა. ანუ აქ დააწები, ამოგიდებს უბრალოდ ვიდეოს, უყურებ და დაგემატება, ნუ გააჩნია რა, ანუ 1-დან 17-18 პოინტამდე ამიღია მე პირადად. Gavidet ხაქიდან, ანუ ეს არის რომ ანუ ოფერები არის, და მე გაჩვენებთ ერთ სკრინშოტს, რომელიც შევასრულე და ეხა მიხვდებით უბრალოდ რა არის, აი გაჩვენეთ მაგალითად super offers, ხო? აქედან რამდენიმე მოგ შესრულებული და ჯობია რომ აქედან გაჩვენოთ. Აი გადავალთ, აი ამოგიგდეს ოფერებს, ანუ რამდენ პოინტს მოგცემს რაღაცები რომ გავაკეთოთ რომელიღაც თამაშებს შენ ეპებში და აი აქ გადავალთ იმ პროგრესს. Ну, ეს პირველი არ მომეწონა რაღაცთან ცოტა პოინტებს მიხედა დავანები თავი. Და ყველაზე მეტი პოინტი, აი 6000 პოინტი შევასრული ამით. 26 ლეველამდე უნდა ავსულიყავი რაღაც ფერმაზე მასნელი თამაში იყო. Და ანუ როგორც კი შევასრულეს ეს მისია და მოვალა ამ აპმა, გადამიხადა 6000 პოინტი. აი გაჩვენებთ სკრინშოტს მაგისას ახლა. Ანუ ხო, აი სხვა რამდენიმე ის მოგ შედარებით დაბალ პოინტიანები. ეხლა ვასრულებ კიდევ ერთს. ანუ ეს არის მეგა ოფერები, მე მგონი, ესე ქვია. Ара суп, მიცნა, გავიეთ და ნახოთ. ამას ქვია აი ოფერს. Супер ოფერები იყო ესენი. ხო, ერთ-ერთ მეგა ოფერს ვასრულებ, რომელიც მიხდის 3000 პოინტს, რაღაც მარტივი რაღაც შევასრულე. აი ესე გაჩვენებთ ახლა. აი აქ დააწყებით სტატუს. Და ხო, აი აქაც ცოტა რაღაცა მაქვს გაკეთებული, აი Coin Masters ქოიმ აი ამას ვაკეთებ ახლა. რომ მიიღოთო პოინტები, რაც გაჩვენეთ, ანუ 3165 პოინტი რომ ავიღოთო, უნდა მიაღწიოთ მეოთხე ვილიჩსო. გუშინ გადმოვიწერ და ანუ მესამე ვილიჩზე ვარ უკვე და საკმაოდ მალე დაემატება ეს 3000 პოინტი. ასე რომ ხო, საკმაოდ კარგი და ადვილი რაღაც არის გასაკეთებ. Ну, კიდე შეიძლება games, ანუ ეს მესამე კატეგორია ის გამოუშვება შეგვილია. მე ხა special offer-ები არის ხოლმე აქაც, ანუ რო შეხვიდე, აი მაგალითად ხოწერი რო ანუ ამ ZGA King Rummy ხოწერი ანუ ამ თამაშს, რო ერთ წუთში მოგცემს 2 points. იქ აწერი ხანდახან დაბლა რო ერთ წუთში მოგცემს 3-ს, 4-ს, 5-ს, ანუ გააჩნია რა რამე კარგი შემოთავაზება თუ მოواردება, მაგას გვიჩვენებს და მაგას ეკეთება შეგვილია. მაგალითად ერთ წუთში 2 coin-ი არ არის უბრალოდ, ანუ 2 coin-ის პოინტი რა.
ან თამაშებში შევა თუ ითამაშებთან არც თამაშებთ ეგ უბრალოდ ხელს გადავუსვათ ხანდახან რომ არეგონოს უბრალოდ ჩართული გქოს ამ მე მგონი უბრალოდ ჩართულზე ჩვევა რომ ანუ რამდენი წუთის გაქვს ჩართული მის მიხედვით პოინტებს გაძლევს ასე რომ საკმაოდ ადვილია პირი გამოსაყენებლად არაფერ ბევრი არ უნდა მე ანუ სამივეს ვიყენებ თითქმის აქედან ძალიან ხშირად კიდე ვიყენებ იმ charge screens ეს რაც არის ცოტა ნერვის მიშლის ხოლმე იმიტომ რომ უაზრდოდ სამოვარდნა, მაგრამ შემიძლია ვაკ მუსიკას უსმენ ხოლმე საკმაოდ იშვიათ, მაგრამ ხანდახან, იმიტომ რომ რავი, რადიოზე არ მეყვარს ხოლმე მუსიკის მოსმენა, მირჩენია რაც მაგ განმოწერლიან, მე რაც მინდა რომ მოუსმინო Spotify-ზე, YouTube-ზე, რავი, შემიძლია ვაკ ნუ დილს ეს ზუსტ არ ვიცი რა. ნუ დილს ეს ზუსტ არ ვიცი რა, სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ ერთხელ ცადია მის გამოყენება და რავი, არა არ უმეწონა, ვერ გავიგებ რომ იქნა. და აი ეს არის საიდანაც შეგვილია გამოტანა. აი მაგალითად მე მინდოდა რომ 6 დოლარიანი gift card-ი გამომეტანა PayPal-ის, აი ეს და უკვე შემიძლია მის გაკეთება. აი როგორც აქ აწერია, როგორც აწერია redeem, ანუ ეხა ეს ღირს 15500 პოინტი და მე მოგს 15800. შემიძლია აი ამ ზემოთ რაღაც რაღაცების გამოტანაც, მაგრამ რავი, რა მინდა. და აი ძალიან ბევრს თუ აგროვებ, მე შეიძლება 20 დოლარიც გამოიტანოთ. დაახლოებით 3 იმდენს თუ შეაგროვებთ, რაც ეხა მე მოგს, 20 დოლარის გამოტანა შეიძლება. აი Fortnite-ის ივაკების გამოტანა შეიძლება და ეს ბოლო არ ვიცი რა. გამიოთხმაგა ის ასე ხარ. აი, ჩვენი საქართველო. ჩემს ხმერსაც მიუთითებ ახლა და მე დაგიბრუნდებით. Verify your number. ხა მომივა კოდი. ალბათ. აი კოდის მოვიდა. Face. Au, mest. Verify your number. ხა მომივა კოდი. ანუ არ გამომიტანე მე 11 ერთხელ აქედან და აი დამწერ continue your redemption your PayPal account sorry georgiulini yahoo.gmail.com was successful link to current you can continue to redeem your gift card continue redeem wow და რაღაც boosti მომცა wow ნახე for the next days you earn points up to 50% faster while streaming your favorite music redeem your points once a month to keep bonus box activate okay ანუ ხეს დამიჯდეს მე თუ რავი რა ხდება არ ვიცი ეკაუნტი გახსნილი ჯე არ მოსულა და რავი აი მომივიდა იმეილზე your gift card is on the way აუ 3-დან 7 დღემდე გამოგიგზავნითო ხო სულას იყო მეგობრებო დაგიბრუნდებით ალბათ როცა ჩამერიცხება ეს ნახა. აი მეგობრებო, გუშინ მომივიდა ეს იმეილი, ეს სურათი არის ხა, სკრინშოტი არის გადაღებული, გუშინ მე გავაგზავნე ეს გადაღება, იმიტომ რომ არ მეცალა და დაახლოებით როდის იყო შაბათს ჩავწერე ვიდეო, შაბათს საღამოს აი მეგობრებო, Current Media LLC payment received, ანუ ეს იმ დღეს მივიღე. აი 18 ოქტომბერი, დღეს რომ დღეს არის 20, ხო? ა დღეს კი არ არის, დღეს 19 იყო უბრალოდ, ანუ იმას ვიწერ ღამის პირველ საათზე ვიწერამ ვიდეოს. და ანუ გუშინ მივიღე ეს, გუშინ 18 ოქტომბერს, ანუ და ეგ ამას ორ შაბათი ხო? ხო, ანუ ორ დღეში მომივიდა დაახლოებით. ეს 5 და 60 მანამდე მქონდა და აი ხა ხედავთ რომ 9 და 48 ევრო, ანუ 11 და 16 USD მაქვს. ამას ნუ ბიტკოინში გავუშვებ ალბათ მე პირადად. რა თქვენ თუ შეგიძლიათ რომ კარტაზე გამოიტანოთ, ან აქედანვე შეგიძლიათ მე მგონი რომ
PayPal-ით, online shopping-ით რაღაც იყიდოთ და ჩამოიტანოთ რაღაც AliExpress-იდან რაღაც ეგეთი, იმიტომ რომ AliExpress ყველაზე ის არის EAPN-ი შედარებით რა ჩემს. კარგი მეგობრებო, სულ ეს იყო. როგორც ხედავთ, მუშაობს. მე სადაც 2-3 კვირაში დავიწყე, კი 2-3 კვირაში შევაგროვე უკვე $6 გამოსატანი კოინები. მე ხშევით და გაჩვენებთ კიდე რამდენი მაქვს. რამდენია 4200. ხო, ანუ ეს ძირითად ამ კოინებს ვაგროვებ ვიდეოების ნახვით. Special ofer-ებით, აი ამეებით ერთი თამაში შევასრულე რაღაც და კიდე ერთ მაგან უწერ და 1000 რაღაც კოინს მაძლევს. და გეიმებს ნუ ხანდახან თუ ცოტა მაკლია და რაღაც მინდა რომ ჩქარამი ვიდეიქამდე, აქ შემთხვევაში იყენებ ხოლმე. აი უკვე კიდე შემილია რაღაც 25 მის გამოტანა, 25 ცენტის გამოტანა. თქმის 50 ცენტის გამოტანა შემილია, მაგრამ არ მინდა შევაგროვებ და მე მირჩევნია რომ საბოლოოდ $20 გამოვიტანო. Ну $20 არა, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, გაჭრის რაღაცა პროცენტს ეტყობა, იმიტომ რომ გადმოტანა, იმიტომ რომ PayPal-ზე გადასვლა ზოგიერთ ქვეყნისთვის უფასო არ არის თანხის. და ანუ ეს რეფერალი ისეთია, რომ აი წაიკითხეთ, 5% ნუ 5%-ს გამომუშავებ იქედან, რასაც თქვენ მუსიკებს მოუსმენ, ხო? ანუ მუსიკებსაც უსმენ ხოლმე ხანდახან, რავი. მომწონს ხოლმე ეს ეროვნულად რაღაცას ჩავრთავ, თუ მომეწონა, მე იმას გადმოვიწერ ხოლმე და ესეც აი საშუალება ესაპი ახალი მუსიკის საბოლოოდ. კარგი მეგობრებო, როგორც კი გამოიწერეთ არხი და ლაიქით და გაუგზავნოთ მეგობრებს ეს ვიდეო და აი გაი შემდეგ ვიდეომდე. გაუზიარეთ მეგობრებს ეს ვიდეო და აი გაი შემდეგ ვიდეომდე.